ღირსი და ღმერთშემოსილი მამის წმინდა ანდრია კრეტელის მიერ შედგენილი სინანულის დიდი კანონის კითხვა დასრულდა. კანონი მარხვის პირველი შვიდეულის ორ შაბათს, სამ შაბათს, ოთხ შაბათსა და ხუთ შაბათს მართლმადიდებლურ ეკლესიებში დიდ ცერობაზე იკითხება. სიონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საპატრიარქო ტაძარში ღვთისმსახურება უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორე მაღავლინა. თანამსახურებდნენ ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოზი, მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსი მელქისედეკი, წალკელი ეპისკოპოსი გრიგოლი, პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მეთაურმა მრევლს ქადაგებით მიმართა. ჩვენთან არს ღმერთი, აი წავიკითხეთ სინანულის კანონი და ჩვენ უნდა ვიფიქროთ ჩვენს თავზე, უნდა ჩავიხედოთ გულში, ჩვენს გულში, ჩვენ გვახასიათებს განკითხვა, ცინის წამება, აღსარებას რომ ამბობთ, არ უნდა ვთქვათ სწორდვავესთან ჩაედინე, იმიტომ რომ იმ ადამიანსაც ძიმე მდგომარეობაში აკეთებთ. და მე მაქვს ერთი წინადადება. ჩვენ გვაქვს ბევრი ინსტიტუტები, სასწავლებლები, მაგრამ ადამიანის უნივერსიტეტი არ აქვს. ადამიანი ურთულესი პიროვნება და ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორ აღზარდოთ ჩვენი შვილები. აი ჩვენთან მოდიან ახალგაზრდებიც, მოხუცებულებიც. ხშირი შემთხვევა, რომ დედ-მამას ჰყავს ერთი შვილი და დაოჯახების შემდეგ ის შვილი ტოვებს თავის მშობლებს და მიდის ცალკე. შეიძლება მშვილები არ არიან ის მშობლები, მაგრამ სიყვარული აქვს თავის შვილისა. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ცნება, პატივიეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყოს შენ და დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა. სიონის საპატრიარქო ტაძარს ვავალებ მამა გიორგის პროტოპრესვიტერის თაოსნობით. დაიწეროს წიგნი ოჯახის ცხოვრება, როგორ მოუაროს მშობელმა შვილებს და შვილებმა მშობლებს, როგორ იმკურნალონ, როგორ იშრობონ.
აი ისეთი პერიოდი მოდის, როცა ვერ წარმოგიდგენია რა იქნება ხვალ. ამიტომ ჩვენ უნდა გქონდეს სახლის, დაკვეთის, ჩვენი მოსავალი, ჩვენ უნდა შრომა ვიცოდეთ, ჩვენ უნდა დავამუშავოთ მიწა. მიწა მკურნალია ადამიანისა, მიწიდან ვარ ჩვენ და ჩვენ უნდა სიყვარული ქონდეს მიწისა. მამა გიორგის ეყვანება კიდევ სხვა დამხმარე ადამიანები. თქვენ თითქმის ყველა უმაღლესი ცოდნით ბრძანდებით. თქვენ არ გაგიჭირდებათ ამ წიგნის დაწერა. ეს იქნება ისტორიული წიგნი. სიონი არის დედა ეკლესია, მაგრამ ეს უნდა იყოს გასაგები ენით. ამავე დროს მეცნიერულად გამართული და უნდა დაიწეროს გეგმა, რა შეეხება მედიცინა, თავის მოვლა, ჰიგიენა, სისუფთავე, წესრიგი ოჯახში. თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რომ ხშირი შემთხვევა დაშორებისა, ცოლისა და ქმარისა. ამბობენ, რომ ხასიათებით ვერ ვეთავსებით ერთმანეთს. ადამიანმა უნდა მოითმინოს, უნდა დაუთმოს. ადამიანმა უნდა იცოდეს, როგორ მოუაროს თავის თავს, როგორ მოუაროს თავს, ყურებს, ხელს, ორგანიზმს. ასე რომ, აი დღევანდელი დღე ისტორიულია. თქვენ ყველას გეძლევათ და წაკურთხება, რომ დავწეროთ მეც მათ შორის. მე ვიქნები მრჩეველი თქვენი და ბევრი რამე ვისით ცხოვრებისეული. მამა გიორგი, თქვენ თანახმა ხართ? დიახ, თქვენ მოგხდეს. დიახ, რა თქმა უნდა, დიდი მოწიწებით ვიღებ ამ თქვენს კურთხევას და ყველაფერს გავაკეთებ. ამის შესახებ დაწერილი არის ბევრი წიგნებია. მე რა ჩავდებთ ამას ინტერნეტში, მოვისმენთ. ძალიან საინტერესო იქნება. ეს კვირაში მე ველოდები გეგმოს, მამა გიორგი, ეს კვირაში მოიწვიეთ, განაწილეთ
მისი რათება შეხვდება. Сарчеви гаакетет. Десикнема уникалуре цикне. Эклесия шида церзу. Мозуна халхис мя шенгенет. Гикварда терсманатик. Куда шеви кварда терсманатик. Иоаннех тисмет вэри. ხშირად ამბობს ერთმანეთის სიყვარულის შესახებ. სიყვარული გადაგვარჩენს ჩვენ. ჯვარი ეწეროთ, ღმერთმა დაგლოცოთ, ჩვენთან ღირსი და ღმერთშემოსილი მამის წმინდა ანდრია კრეტელის სინანულის დიდი კანონი წმინდა წერილიდან ღვთისმიერი ხალხის მაგალითზე ადამიანებს მადლის სიდიადესა და ცოდვის სიმძიმეს შეგვახსენებს და მორწმუნეების ლოცვას ღირსეული სინანულის ნაყოფისკენ მიმართავს.